Მონატრებას სხვა სახელი არ აქვს. Მონატრებას შენსას ვარქმევ სახელს. Ყოველ დილით ძველებურად ვუმღერი ამ თბილისურ აივნიან სახლებს. Შენ მაჩუქე ყველა ტკბილი ოცნება და კალთაში დამირწიე აკვანი. Ყოველ დილით ჩემს ფიქრებში ცოცხლდება მიკიტანი, ყოჩი, კინტო, არღანი. Უმასპინძლე ჩემს ამ ქვეყნად მოვლენას. მაცხოვრებდი ქალაქური წესით, თუ მიყვარდა შენს ქუჩებში მიყვარდა, თენდებოდა ტრფიალით და ლექსით. Შენს ჭადრებთან მიბრუნდება ბავშობა, იმ პირველი პაემანით თრობა. Შენ მასწავლე, რომ ამ ქვეყნად ნამდვილად, სიყვარულმა დაამარცხა მტრობა.